Rogomzande bitte. Kargas. Die hat schon mal geholt. Araus, also das hätte ich gesagt, nicht bis alt, ist hier Slowenien. Kibeton, ich habe da permite, da wieder Sloganit, dann gaum die Nachrichten, die mir wieder Team Martulebas, das ist gut ein Programm, also das ist gut der Ruisaubrot. Zmuba ადამიანური იდეა და солиდარობა უნივერსალური იდეა. ეს იგი ამას ამბობდა ვიქტორ ჰიუგო, ძალიან დიდი ხნის წინ, როდესაც საფრანგეთში ზუსტად აი ადამიანის უფლებების მიმართულებით ეწყებოდა ცვლილებები და ჩვენი საზოგადოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად იმ თემებზე საუბარი, რასაც ახლა ვლაპარაკობთ, რომელიც солиდარობის ერთ-ერთი ნაწილია. ადამიანებს ერთმანეთი ჭირდებათ და ნებისმიერი ადამიანი უნდა გრძნობდეს კარგად თავს იმ გარემოში, სადაც დაიბადა, უნდა იყოს ბედნიერი იმ გარემოში სადაც ცხოვრობს. Ვთქვით, ვისაუბროთ ახლა ევროკავშირის პროექტზე, რომელიც რამდენიმე რეგიონში ხორციელდება, საქართველოში, იმერეთი, აჭარა, კახეთი, თბილისი და მოდით ისაუბროთ თქვენ დავიწყოთ რას ეხება ეს პროექტი. Სიამოვნებით. ეს პროექტი ორი ეტაპისაგან შედგებოდა. თავდაპირველი ეტაპი განხორციელდა იმერეთის რეგიონში, კერძოდ ქალაქ ქუთაისში. და ეს დაიწყო 2013 წელს. პროექტი მიზნად ისახავდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პროფესიული გადამზადების და დასაქმების ხელშეწყობას. და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევქმნით საპილოტო მოდელი დასაქმებისა, რომლის ყველაზე მთავარი, ესე ვთქვათ, ფუნდამენტალური საყრდენი იყო ინდივიდუალური უნარების შეფასების ინსტრუმენტი, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი ექსპერტების ჯგუფის მიერ იქნა შექმნილი და ის ითვალისწინებდა თითოეული სამუშაოს მაძიებლის შრომითი უნარების გამოვლენას, შეფასებას, ყველაზე ძლიერი მხარეების განსაზღვრას და შემდეგ ამ ძლიერ მხარეებზე დაფუძნებული, ესე ვთქვათ, პროფესიული განათლებისა და დასაქმების ეტაპების დაგეგმვას. Სულ 62 ადამიანი იქნა დასაქმებული და ჩვენ მაგალითად დასაქმებულად ვთვლიდით ჩვენს, ესე ვთქვათ, პორტფოლიოში იმ ადამიანებს, რომლებსაც უკვე 6 თვე შეუსრულდებოდათ სამუშაო ადგილზე, ანუ ისინი გაივლიდნენ ადაპტაციას და უკვე მიგვაჩნდა, რომ ჩვენი ჩართულობა აუცილებელი აღარ იყო უკვე მათთან მიმართებაში და ისინი დამოუკიდებლად შეძლებდნენ შრომის ღია ბაზარზე უკვე სხვა ტიპის სამუშაოს პოვნას, რომელიც რა თქმა უნდა მათი პროფესიული უნარებიდან თუ სხვა უნარებიდან გამომდინარე იქნებოდა სასურველიც და შესაძლებელიც. მოიხსნა როგორი იყო? იცით, ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ მოთხოვნა ვისგან პირველი გონებაში ამან გამიელვა. მოთხოვნა იყო მაღალი როგორც სამუშაოს მაძიებლების მხრიდან, გაგიკვირდებათ და ასევე დამსაქმებლების მხრიდან, იმიტომ რომ დღეს, ხო, აბსოლუტურად ორმხრივია, იმიტომ რომ დღეს დამსაქმებლებიც ეძებენ კვალიფიციურ კადრებს და შრომის ბაზრის, დღევანდელი შრომის ბაზრის მთავარი სისუსტე ალბათ ის არის, რომ სამუშაოს მაძიებლები ვერ პასუხობენ დამსაქმებელთა მოთხოვნებს და ამ პროექტის და მიდგომების ერთ-ერთი მთავარი სიძლიერე სწორედ ის გახლდა, რომ ჯერ ჩვენ ვიკვლევდით პოტენციურ შრომის ბაზარს, შემდეგ ვცდილობდით მუშაობის დაწყებას უკვე იმ სამუშაოს მაძიებლებთან, რომელთა უნარები მეტნაკლებად მიახლოვებული იყო აი ამ პროფესიებთან თუ მოთხოვნებთან, რომელსაც დამსაქმებელი საზღვრავდა. და თუ კი ვთქვათ საკითხი დგება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებით, აქ კიდევ ერთ სირთულეს ვაწყდებით. ძალიან ბევრი მათგანი არ ფლობს, ესე ვთქვათ, წინა აკადემიურ ცოდნას გამოცდილებას. ზოგიერთ მათგანს სკოლაც კი არ აქვს დამთავრებული და ეს ალბათ იმის შედეგია, რომ 2013 წლიდან დაიწყო აქტიურად, ესე ვთქვათ, ინკლუზიური განათლების პროცესების ხელშეწყობა და ჩვენ რეალურად მუშაობთ ნებისმიერი, ვთქვათ, ასაკის ადამიანთან, რომელიც სამსახურს ეძებს, ხო, რომელიც სამსახურს ეძებს, უბრალოდ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის მატარებელი. ამიტომ მიმღებლობა კაცრავად როგორ შეიცვალა დამოკიდებულება უცხოს მივან, თითქოს რაღაცა რაც განსხვავებულია, ყველაფერი შეიცვალა, ხო? რაღაც ზუსტად ალბათ კი, მაგრამ ეს მე მგონი შეიცვალა უფრო რამდენიმე წლის წინ, მე მახსოვს აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება იყო. ეს ისტორიულად, კულტურულად რაც ჩვენ გვაქვს მიღებული, დღემდე არსებობს ეს სტიმა. რაღაც ზუსტად არსებობს, მაგრამ გააჩნია რეალურად ანუ აი ადამიანი ამდენად არის საზოგადოებაში დამკვიდრებული რა, ანუ განათლების პრობლემაც გვაქვს საქართველოში. აი გამთავარი. რადგან განათლების პრობლემა არის, ეს შეშმპირი გონიეთ რაღაცა უცხო პლანეტების, სხვა პლანეტებში მოსული, როცა უყურებენ და რაღაც შიში იწევს, მაგრამ ნუ ხო აი კარის ამარასამთავრობოების ჩართულობით, სხვადასხვა პროგრამებით, რომელიც ევროკავშირმა გააკეთა საქართველოში, რაღაც ზოზე შეიცვალა. ყოველ შემთხვევაში სამსახურებში შეიცვალა ეს უკვე. Დასკვნაა, რაც უფრო განვითარებული საზოგადოება, ის უფრო პირიქით, კი ბატონო, იცვლება და ყველანაირი ადამიანის ჩართულობა ყოველთვის მისაღებია. Პირიქით, ეს უკვე სოლიდარობის და ერთიანობის ნაწილიც არის, ხო? რაღაცა წისვლა არის თავისთავად. ემოდიება თქვენი ისტორია თქვათ, ხა როგორ მოხდით და სად მოხდით? სტიგმა და სტერეოტიპს რო შევეხო, ეს არის თუ კი საკუთარ თავში არ დაანგრია ადამიანმა. აქ როგორი საზოგადოებაში წარმოდამოხდეთ, ხო, ანუ ვერაფერს ვერ უსამ. უფრო მეტი ბრძოლა გჭირდება, ხო, მაინც? ბრძოლა და თავჯერებულობა. Ალბათ იმიტომ რომ სრულიად ერთ-ერთი როცა მართლა გავიღვიძე იყო ეს სიტუაცია რომ იცი რა მოდი სახში ატო უნდა იჯდე ან რაღაცა გადი საზოგადოებაში და მაშინ იყო ის პირველი ნაბიჯი რომელიც გადავდგი და წავედი არასამთავრობოში ეს დამოუკიდებად მოვიწიე სხვათა შორის სოციალური ქსელით და პირველი მისვლა რეალურად რთული იყო, იმიტომ რომ სრულიად მარტო უცხო ხალხის გარემო, სადაც 50-მდე ადამიანი წაიკრიბება და რაღაცას განიხილავენ. მერე მეორე იმათგან რაღაცოზით განსხვავებული ხარ და თუ კი შეგამჩნევს ეგეც პრობლემა არის უკვე მათთვის. ამ ორგანიზაციაში უკვე რომ მივედი, აბსოლუტურად სხვა გარემო იყო და იმდენად კარგი გარემო იყო ის მაშინ ჩემთვის და დღემდე, რომ ანუ დავიწყე მაქედონიის ეს ყველაფერი. ამათ უფრო მეტი სრული ჰქონდა ჩემს საკმაოდ ვიდრე მე. ანუ ეგეც პრობლემა იყო. ჩემზე მეტად ესენი მირეკავენ და აქ ხوارა იქ ხوارა და ეს უკვე მეორე ფორუმზე იყო, როდესაც გავიარე გასაუბრებები. სხვათა შორის მას შემდგომი კომპანია ერთად იყო შემოთავაზებაში, როგორც მახსოვს. სამსახურთან დაკავშირებით და უკვე ჩემი არჩევანი იყო და ეს მე რომელიც ავირჩევდი, იქ დავიწყებდი თავისთავად. და ავირჩი მაშინ მაგნატს და რატომღაც შიდა სისტემა მომწონდა. ანუ მრავალფეროვნება მომწონდა. არა, ნამდვილად კი მრეელია და კაცი. კაცი გარემოა. შიგნით კი იდეალური. მართლა? კი. მოხახვარი თქვი არ არისო კაი. არა, მაგას რო იყო სათქმელი არ გავჩერდებოდი. მესმის რა თქმა უნდა. ეგეც არა, მე არ გავჩერდებოდი და წამოვიდა. მე უკვე მაპატიმად ხარ მაკდონალდში. მაკდონალდში ვარ უკვე 1 წელი სრულდება ივლისში, ანუ ეს გაიხსნა. საკმაოდ გრძელვადია. რამე ეცი თქვენ რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში? ისეთი კითხვა არის ხა ბანალური, მაგრამ ცვლილება ხდება პიროვნული. არა და საერთოდ ბოლო წლებში რაც მიჭირდა ახლა არ მიჭირს. 3-4 წელი ანუ თუ კი ადრე მყავდათ და სხვანაირი რომელსაც კარგად ვერ ვუგებდი ახლა იდეალური 3-4 წელი მყავს რომელთან თავისუფლად როს ვატარებ. ბევრი რაღაცა არის რა ანუ თუნდაც გასაუბრებებზე გწევა სხვათა შორის. რა უნდა ვთქვათ ამ საქმეებზე აი ხრიკები რო არ წევოს. ეგეც ვისწავლი ამასობაში 6 გასაუბრები უკვე საკმაოდ კარგი ეს ავიღებ გამოცდილება. გასაგებია, ძალიან კარგი. წარმატება მინდა გისურვოთ, რამის ხომ არ დამატებით კიდე მეგონა? იცით, მე ვიტყოდი სტიგმასთან ბრძოლის კუთხით რამოდენიმე სიტყვით. ჩვენ რამოდენიმე მეთოდს ვიყენებდით ამისთვის. ერთი რომ ჩვენ სტიგმის მსხრევაზე, ესე ვთქვათ, მუშაობდით თვითონ სამუშაოს მაძიებელთან, იმიტომ რომ მირიანმა კარგად აღნიშნა, თუ ადამიანმა თვითონ არ დაამსხვრია ეს საკუთარ თავში და არ გადაწყვიტა, რომ ის გარეთ საზოგადოებაში უნდა გამოვიდეს და საზოგადოებამ ის უნდა მიიღოს უბრალოდ ისეთი როგორიც არის, მაშინ ჩვენ რამდენიც არ უნდა ვცადოთ, შედეგზე რეალურად შედეგამდე ვერ მივდივართ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ სამუშაოს მაძიებელთან ამ კუთხით გვემუშავა აქტიურად და ამას ვაკეთებდით. ძალიან თვალსაჩინოა სხვაობა 3 და 4 წლის წინანდელი პერიოდის და დღევანდელი პერიოდის, იმიტომ რომ დღეს ჩვენ პრაქტიკაში მრავლად გვაქვს წარმატებული მაგალითები, რომლებიც უკვე ბიძგია სხვა ახალი მაგალითების შექმნას. Ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, კიდევ დიდხანს ვისაუბრებდით თქვენთან ერთად, ეს სატელევიზიო საეთერო დრო არ იყოს ლიმიტირებული. ძალიან დიდი მადლობა. ყოველ შაბათს 16 საათზე, კარგ შაბათ კვირას გისურვებთ. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.